სახელმწიფო სერვისის განვითარების სააგენტომ და ბილ გეიტსის ოჯახისა და აირექსის ერთობლივმა ინიციატივამ ბიბლიოთეკების განვითარების ხელშესაწყობად ფორუმი გამართეს. ექსპერტები ბიბლიოთეკების მოდერნიზაციის და ინოვაციების დანერგვის პრობლემაზე მსჯელობდნენ. ორდღიან ფორუმში სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებიც მონაწილეობდნენ. Შეხვედრის მიზანი იყო, რომ შეგვეჯერებინა ის იდეები, რაც სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებს, ორგანიზაციებს აქვთ იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მოხდეს ბიბლიოთეკების როლის და მნიშვნელობის დაზრდა. ჩვენ გვინდა, რომ გავაკეთოთ რაღაც პილოტური პროექტი რეგიონებში, რომლის შედეგადაც კულტურულ საგანმანათლებლო როლი ბიბლიოთეკების აიწევს მნიშვნელოვნად. ამისთვის ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებელია ჩამოაყალიბოთ ახალი თანამედროვე ბიბლიოთეკის კონცეფცია. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას აერთიანებს. ამ პროექტის მთავარი მიზანია ბიბლიოთეკებში თანამედროვე ტექნოლოგიების შემოტანა და დანერგვა. ჩვენ ვაპირებთ ქართულ ხალხს გავაცნოთ თანამედროვე ბიბლიოთეკის როლი საზოგადოების განვითარებაში. ელექტრონული გაზომის ახალი ლაბორატორია გაიხსნა საქართველოს სტანდარტებისა და მეტროლოგიის ეროვნულ სააგენტოში. პროექტი გერმანიის საელჩოს ეკონომიკური თანამშრომლობის